Čveni Show! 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 Sagamom shudobis advirbazo megobreba mogesalmeba chveni show da misis avqani Gia Baghashvili. Dres 11 martia da es gakhlavt qvelasatvis saqvareli pironebis. Gamochenili kartveli kompozitoris Aleksandre Basilaias dabadebis dghe. Dges igi 81 tslis gakhteboda. Chveni gadasema soret Aleksandre Basilaias ezguneba da stumrebis misi uakhloisi megobrebi bzandebian. Aleksandre Basilaia epokhaluri mashtabi shemokmedia. Misma musikam tamamat sheizleba itkvas Cauzul umtaurez gamotstas, cauzul dros. Man samudamo daim cu idradgili cartueli, dar am holot cartueli, smeneli sa tuma urebez gulshi. Arna huri silamazis melodievi, tidari harmoniuli ena, tuitum copati, tahuetzili, aristocratuli stili, șerțmuli, ișuiat ketil șobilibastan, ta humanurobastan. Othi musicli, da othive udidesit armatebit datgmuli. Rogor sam șoboloși, ise sazvargaret. Amas dauma tot hitebat xeuli simgarebi romlebis ertnairat saqvareli dakhlobelia svadasva taobis uspenelistvis. Dghemandel chven shows soret erti aseti ulamazesi simgherit davitskeb. Agar shemot da gamshvelot gamravdit da gaikhare Mert mai se șega beru, rogorți mă ze, dar rogorți mă tuare. Ca pandera patar zali, malei se gage sucos. Sraugă va hara ca mesma, ca si o zda zora verucos. Dau pinet, dau pinet. Sabatan zlos halicia, abc hore bisnare cali, siguarul ma daglicia. Daglicia, daglicia, siguarul ma daglicia. Shvili kekolot, tachatula da ptamali. Tzchorebashi sitwa moktsez, atzivivit khmamagali. Tzivarulis, zebit geulot, daugenet tualim tersa. Agashenot dagam shvenot, peripersa matli zmerza. Daupinet, daupinet, sabadar zlos halicia. Am tchorebis narekali, siguarulma daglicia. Daglicia, daglicia, siguarulma daglicia. Și ne vom vrea Aleksandre Basilaias, Bartat, Spera, Zahlo, Benia, Damian, Ivar, te-ai ce grebilda. Și aveți adot, ce s-a acum ales publica, să vă mați, a se și ecoara, ce ne vom vrea, ce mă crede, va se da ud, ga gver, ce a să-mi riveri, a slăbi spanzilze. Ai Ahlo, Levi, Stoalit, Danahuli, Basilaias, ce ne vom vrea, ar mă udgin, da, met ce veți stăbi, o să vedeți, hai, mra cursi, da, vitru, ce mi-i trebuie, ne-i sau bare. Vă dați, și da, Saidum nu tkveni ase dregzelobisa ro 55 tseli gaxteba sats ai ratsasamli arsebobs funktsionebs da upro meti megovrobas da im siqvaruls vagzelebt rats utkhuzba dagvitova shevadguaba shegva erta da mokveba dgemde ai is sitbo romelis gadmoktsa
რაში იყო საიდუმლო? საიდუმლო მის პიროვნებაში იყო. გარდა იმისა, რომ უდიდესი ნიჭიერება გააჩნდა. თვითდამადი ტალანტი იყო მართლაც, იშვიათად რომ იბადებიან. გარდა მაგისა, ჰქონდა სიყვარულის უდიდესი ნიჭი და უანგარო გაღება შეეძლო სითბოსი და სიყვარულის, რომელიც ძალიან გადამდები იყო. ავიღოთ მისი დამოკიდებულება კოლეგებისად. აი ეს იყო სამაგალი თუ ამბავი. ვაგერ რომ ახლოს მის და ვინდა რომ დავიწყო დამწვის ხესთან მისი ურთიერთობის გახსენებით. ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე მიუზიკლების დადგმას ფიქრობთ და ერთი დილემა წარმოიშვა, რომ მაშინ ბიუროკრატიული ჩინოვნიკური აპარატის გამო შეზღუდვები არსებობდა, ანუ ლიმიტი რამდენი წევრი უნდა ყოფილიყო ანსამბლში, ასე იყო. მაგალითად ჩვენთან დადგინდა, რომ უნდა ყოფილიყო 13, ესე იგი 13 ვერა იყვანდით ერთებს, ასე იყო. მას შესაძლებელი მიუზიკს თუ მეტი სჭირდება, აუცილებლად სჭირდება მეტი. შეგეძლო მოგეწვია ცალკე მსახიობები და ამით გაგეძლიერებინათ. აი ეს სლავოი ფიქრა გენიალური. ნატურის ხე ახალი ჩამოყალიბებულია და დრო სჭირდება. დიახ, დრო სჭირდება მის გაპიარებას. უყურე როგორი სულა არის, რომ ესე იგი ახლად შეკვლილი ეს უნიჭიერესი ანსამბლი ერთად ვიწყებთ რეპეტიციებს, ერთად ვიწყებთ გამოსვლებს კონცერტებზე, ისინი მონაწილეობენ ჩხიკთან ყურწილში, შემდეგ უკვე არგონავტებში, შემდეგ უკვე ფილმებში და ამით მოგებული რჩება ყველა. ცოტა ხნის მერე ანსამბლი უკვე დამოუკიდებელ ასპარეზზე გავიდა, მაგრამ მოიგო გაპიარებაში, მოიგო იმაში, რომ ცნობა თუ მოვიდა ადრე. ასე იყო ასამ მხოლოდ ჩერენტის შემთხვევაში, ესეც მოძმე ხარშე. და სხვათაშორის აი ბოლომდე აგზელებდა მაგეს, იმიტომ რომ ბოლოს უკვე ალექსანდრე ვასილაის კვინტეტი აიღე. შექმნა ჩხიკაღურძის ახალ ვერსიაში ითამაშეს და დღეს უკვე თითოეული მათგანი იმ კვინტეტის უნიჭიერეს წევრები უკვე პოპულარული და ცნობილი ხალხია. აი ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ფასეული, რომ დამოკიდებულება ნიჭიერი კაცისა სხვათა ნიჭიერების მიმართ. აი ამისთვის კიდევ ერთხელ ისე როგორც მრავალი სხვა სიკეთისათვის უდიდესი მადლობა ჩვენ ძვირფას მეგობარსა და მაესტროს. რომა, შენ მინდა ხოლმე რომ გააგრძელო საუბარი? ბიზნესში ჯემალი თვითონ დაახასიათა მთელი ეს ჩამოყალიბებას, არჩეული ისტორია, ეს დიდი წიგნი. მე ადამიანობა ოთახში მეორე სართულზე, სადაც ჩვენ მე ჩვენ რო რეპეტიციობდით, სულ ბოლო ოთახი იყო და ბუთხუზი თქვენ იყავით ჯემალ და თემბმე ალეკო და ანდრი. დადაგვიბარეთ და როგორ გითხარით რომ ესეთი ეგმა ეს ჩვენთვის იმხელა საინტერესო იყო ჩვენს, იმიტომ რადიკალურად განსხვავებული ყველა ვის ვიყავით დამატებული ამ 13 შემოგენობიდან ამ ჩვენი ულამაზესი და უსაყვალესი ადამიანს, ვისაც მე ვარ უბედნიერესი, რომ მე ჩემი ცხოვრების ეს უმნიშვნელოვანესი ეტაპი მე ჩემ ულამაზეს ქალბატონებთან, ბიჭებთან ერთად ვიცხოვრე. იმდენად საინტერესო იყო რომ აღმოჩნდა მე აი ამ რაღაც ამ დიდ ულამაზეს ქვაში და რო ხედავდი როგორ იხაშებოდა ეს გემოვნება, ეს ყველაფერს თავისი ადგილი რო აქვს და იმდენად დიდი იყო და ძლიერი იყო ეს მოხდი ბუთხოზის აი ეს საოცარი ამიგნებების, რომ ეს ყოველთვის იჟღერებს, ეს არ დაბერდება. გიამ ზუსტად აღნიშნა, რომ მის შემოქმედებას დრო არ ეხება არანაირად და მე მიხარია, რომ მაიმ აშენებაში, რაც აშენდა იმ პერიოდში, ძალიან დიდი, ძალიან უზამაზარი ეს შენობა, ასე ვთქვია, ივერია. მე პატარა ჩემი პატარა ესტრული მაგ და მე ამით ძალიან ამაყივა, რომ ჩასვლა. ალექსანდრე ბასელაიას ამ დობისთვის, ამ სიყვარულისთვის და აი ამ კიდევ ერთხელ გამამდიდრეთ ურთიერთობით და ამ სიყვარულით ძალიან დიმადლობა თვითონ. დიდი მადლობა შენ რომა. გულწრფელო მეგობრებო, ძალზე სტანდეს დავიღო ორი ვირტუოზი პიანისტის, ალექსანდრე ბასელაიასა და რომა ცხელაძის მართლაც დაუვიწყარი საფორტეპიანო დუეტი, რომელიც შემდეგ საკმაოდ ეგზოტიკური და საინტერესო ფორმით გადაიღო რეჟისორმა ევგენი გინზბურგმა თავის გახმაურებულ ფილმში არგონავტები. Thank you.
ჩვენ ჩვენ გადაღებო გვაქვს გადაღებო გვაქვს მეტეხის ჰიტთან ამ მომენტში მკურნალო ფეხიმთან და ყოველ დღე მიწევს ნემსის აკეთება მასვე არა პატრულად ტიტველი ვარ მაგ ისე აქტყავი და ეს ტყავი ეს დამაგრებული თოკებით კი ეს თვაღადაფოს ჰერაკლეს გოლია ეს ფერები თან იმ მომენტში ვარ თუ ვარ ზახასში და მეთხოვე ყიფშიძეს ზურას მაქანა რა პლასში ქონდა ვეღასაც დიდი ზომა აღვიღე ჩავიწვი უღოთ არ შევიღებ თუ ცხელოდა მაჩერეს პოლიცია მოთხარი მეჩხერება ძალიან მეჩხერება არა თქვენი საბუთები და როგორ მოვიდე ესე მაგ ეს პლასში და მეჩხერება მე ძალიან გადაღება არა თქვენი საბუთები მეჩხერება მეტყვი ბოლო რა და ეს გადავწერე პლასში და ტიტველი წავიდა ეს სასწვენი ინახავ გადაღლამას რა თქვა და მოგელი ოსე ტიტველი ამ ფორმაში გადავწერე ირფასო მეგობრებო გადაცემის ფელობისა შემოგთავაზებთ ფოტოებს ანსამბლ ივერიის არქივიდან ეს გახლავთ აფიშა ანსამბლ ივერიისა ალექსანდრე ბასილაია უკვე შემდგარია როგორც კომპოზიტორი როგორც ხელმძღვანელი არაჩვეულებრივად გამოიყურებიან მაშინ ანსამბლის წევრები და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ეს ითქმის შესანიშნავ ულამაზეს მომღერლებზე ქალბატონებზე ლუიზა კობალაძესა და ლილის ვაურზე სულ ცოტა ხანში მათ შეუერთება უკვე ჩვენი უსაყვარლესი მანანა თოდაძე და კიდევ უფრო დიდ სიმაღლებს დაიპყრობს ანსამბლი ივერია და აი სწორედ ამ პერიოდში მოიპოვა განსაკუთრებული აღიარება და პოპულარობა ალექსანდრე ბასილაიასა და ლუიზა კობალაძის დუეტმა რომელიც წლების მანძილზე ივერიის რეპერტუარის მშვენება გახლდათ და დღესაც დიდი სიყვარულით სარგებლობს მაყურებელში უნდა განვიახლო სიცოცხლე ახლა მე ნადრება შენი ხმარ ახლა უნდა მითხრა ჩემი ხარ მერე ყველაფერი მელდება მერე ყველაფერი ძნელდება ვნებამ დუმარებით გუნდება გზნებამ ცხუნვარებით ხუნდება მერე სინანული ვლინდება მერე ყველაფერი წინდება კრება იფერფლება ღადარი მერე არაფერი არ არის აი რა შეიძლება იმ ფოტოს რომელიც მეორე ეკრანზეა ნება მიბოძეთ ეს ისტორია რომელიც ამ ფოტოს უკავშირდება სცენიდან მოგიყვეთ იმიტომ რომ ინსტრუმენტს საჭიროებს ესე იგი ამბავი იყო ასეთი აი ეს ის დროა როდესაც პირველად შესრულდა სიმღერა თბილისობა მუსიკის ავტორი ალექსანდრე ბასილაია ლექსის ავტორი მამა ჩემი ჩემობატონო ჯემალ ბაღაშვილი და საოცრად ღეროდა თემურ ციკლაური აი ამ სიმღერას მართლა სიმბოლოდ იქცა იმ პერიოდის თბილისობისა და მე უნებლიეთ აღმოჩნდი მომსწრე იმისა ქეთი როგორ იბადებოდა ეს სიმღერა აი ფაქტიურად შექმნილი იყო მელოდია და ერთი ადგილი იყო დარჩენილი რომელსაც ესე აღმოჩნდა რომ რაღაცნაირად ეჭიდავებოდა ბუთხოზე რაღაცა გაიჭედა იმ ადგილას და მამაჩემს უკვე დამსავრებულია გლექსი და ორ დღეში არის პრემიერა ამ სიმღერისა 5 საათზე ხალხს მახსოვს დანიშნული იყო ეგრეთ წოდებული სამხატვრო საბჭო სადაც უნდა ჩაებარებინა ეს სიმღერა მზად არა აქვს პირველი საათია და შემოვიდა ჩვენთან ყიფჭიძის ქუჩაზე როგორც ეს ხშირად უყარდა ხოლმე ასე დროს განმარტოებისა ჩვენთან შემოსვლა და ჩემი როგორც ყოველთვის ხაჭაპურს ამზადებს მამაჩემი ხალხს რაღაცებს ასე თქვა სასმელი საგნებს აგვარებს და მე ლანდივით ადევნებული ვიყავი ნათლია ჩემთან და იქვე ვზივარ და უსმენ იმას რომ აი ამ მელოდიას რა უნდა მოუფიქროს და როგორ უნდა გამოძვრეს ამ სიტუაციიდან დაიწყო თავიდან და თავისთვის ვღერის თბილისობა თბილისობა დაგვზნობ რო ფიქრობს მე ხივით გასხდა მოწმენდილსაზე თბილისობა თბილისობა
მეტე ხის მთაზე ნარი ღალაზე და მივიდა იმ ადგილას დუდუნებს მტკვარი ძველებურ ჰანგზე გაჩერდა დუდუნებს მტკვარი ძველებურ ჰანგზე შენიდე დაიწყო ახლიდან თბილისობა თბილისობა ისე მივიდა იმ ადგილას დუდუნებს მტკვარი ძველებურ ჰანგზე უცბა წამით გაირინდა და მანამდე არ მომესმინა მე ეს მელოდია. ჯერ არგონავტები არამც თუ გამოსული არ არის, აი ჯერ დაწቀბულიც კი არ არის მასზე მუშაობა. როგორც ჩანს ეს თემა უკვე ქონდა მას. იმიტომ რომ დაიწყო პირველად გავიგონა მაშინ. თბილისოვა და დაიწყო ამაზე მოკლედ უცბა და მალევე გაჩერდა. და თავისთვის ამბობს ამაზე ხო არ გავხარჯავ კაცო მელოდიას. ეთყობა გრძნობდა რომ რამხელა პოტენციალი ჰქონდა აი ამ თემას და ისე აგიხდა ყველაფერი. ამ დროს დედაჩემი ეძახის დროზე ბიჭო გაცივდა ხაჭაპური და მოიცა მოიცა ეხლავეო და მიადგა ისევ იმ ადგილს. დუდუნებს თქვარი ძველებურ ჰანგზე და უცბად. რა ხელმა შექმნა ეს სილამაზე იყოს ასე არაფერი არ უჭირო და ამოვიდა ესე. ასე შეიქმნა ის ჩვენი ისიმერა და რასავარია გადარჩა ის რომელი ლაიცემა რომელიც დღეს უკვე მართლაც აი ნახევარმა მსოფლიო ზებირა. აი ესეთი ისტორია ქონდა აი ამ ფოტოს. ერთი ფოტო მინდა ასევე მოაყოლო. აი ეს არის უკვე პარიზი 1994 წელი. მარცხნივარის თემურ ოთარაშვილი ანსამბლ ხოლო ჩენეთის სოლისტი შუაში ნათლიაჩები ხანდია და მე გახლავართ აქ 22 წლის და რატო არის შემთთვის მნიშვნელოვანი ეს ფოტო. აი რამდენიმე საათია დარჩენილი კონცერტამდე რომელიც გავმართეთ ერთობლივად სოფლიოში ერთ-ერთ უცნობილეს კლუბში Saint James Club-ში რომელიც ძალიან კარგად ისის ჯაზურ მუსიკის მოყვარულებმა ანუ შელომანი კიდევ რატომ იყო რომ ჩვენს გამოსვლამდე ერთი კვირით ადრე ფანტასტიკური კონცერტი ჩაატარა უილტონ მარსალისის აი ამ ლეგენდარული მუსიკოსის ბენდმა 9 გრემის ფლობელი და ასე შემდეგ და როგორია ერთი კვირის შემდგომ ჩვენ გვიწევს გამოსვლა უთხოვს ძალიან ნერვიულობდა მე მქონდა პატივი რომ საპორტემიანებს ახლება გამეწია ასაბ ხოლო ჩენეთისთვის და ძალიან კარგად ჩატარდა კარგად მიიღო პუბლიკამ და რომ ჩამთავრდა ჩვენი სამი სეტი მქონდა ეს სამივე სეტი მოეშვა ბუთხუს გულზე და ადგა ახლას მახსოვს ვისკით სავსე ჭიქა დადგა როიალზე და მიუჭდა ინსტრუმენტს 10 აი როგორ გული მწყება რომ მაშინ არ იყო ეს smartphone-ები და სხვა საშუალება რომ გადამეღო დაახლოებით 10-15 წუთი უკრავდა იმპროვიზაციას საკუთარ მუსიკალურ თემებზე. ეს იყო რაღაც საოცრება. ერთი წუთი შემდგომ ყველა ფეხზე იდგა და რომ დაასრულა ოვაციები არ წყდებოდა კიდევ რამდენიმე წუთის განმავლობაში და არ დამავიწყდება ერთ-ერთი მენეჯერი ფრანგი რომელიც მოვიდა აი კლუბის მენეჯერი იყო და ვითხრა ჩვენ რომ ასეთი მუსიკალური შთაბეჭდილება მე ამ კლუბში ჯერ არ მიმიღიაო. აი ესეთი საოცრება შეიძლება მოეხდინა ალექსანდრე ბასილაიას. ფუტბოლზე მრავალ ხრივ ნიჭიერი კაცი იყო. რა თქმა უნდა, ხალხმა იცის, რომ ის არაჩვეულებრივი ვირტუოზი იყო პიანისტი, მაგრამ ამავე დროს ფლობდა ბევრ ინსტრუმენტს, სხვადასხვაურს. უკრავდა გიტარაზეც, კონტრაბასზე, ტრომბონზე, ტრომბონზე, გიბატონზე. არა პროფესიონალურად კი. თქვენ წარმოიდგინეთ, დოლზე უკრავდა ბევრ მედოლეზე უკეთესად. კი, ეგ ნახეთ. გამგვილად, გამგვილად. არაჩვეულებრივი დილი ხელი ქონდა და ძალიან მსხვილად უკრავდა. მე მითხო ჯევალის გაიხსენოს რა, ჯევალ. აი ის გაიხსენე. კარგად, კარგად შემოიდა ეგდა. შედა ფუტხოზამ რო ისაკეთ. მართალია. აკომპანიმენტი რო გავუკეთეთ, მოსეკვა. კი, მოსკოვში ვიყავით გასტროლებზე და ჩატარდა იმ უდიდეს დარბაზში, ყრილობათა დარბაზში და დაბრუნდა ტრადიციული გალა კონცერტი, სადაც უყველა რესპუბლიკებიდან იყვნენ მოწვეული სხვადასხვა ჟანრის მსახიობები. რადგან ჩვენი გვიყავით ეთყობა ჩვენ მიგვიწვიეს ერთი ნომრით პირველ განყოფილებაში და რომივედით იქ გითხრეს რომ სხვადასხვა ქართველები კიდე არიან ახო ცეკვა ქართული თიხსდება მეორე განყოფილება და გაგვეხარდა ძალიან რომ ველოდებით რომ ჩვენი მეგობრები ფრიდონ სულაველიძე ქალბატონ იამზე სულაველიძე ვნახოთ ძალიან გაგვეხარდა მაგრამ აღმოჩნდა სხვა რამე ფრიშვილები ზირითადად ანსამბლი ხანგრძლივ გასტროლებზე და საზღვარგარეთ და გამოუგზანიათ ამ ეფი ქართული ნომრის შესასრულებლად ახალგაზრდა წვილი აგრეთვე პროფესიონალური ვინც ვერ მოხვდა იმ საგასტროლო სიაში ესე კალი და ვაჟი მოსეგოები ორი მუსიკოსი მედოლე და მეგარმონე და ახალგაზრდა ადმინისტრატორი რომელსაც პირველია ეს გასროლი. ნუ ამათაც მივესალმეთ და როგორ ხართ კარგად და გაგვეხარდა ერთმანეთი. მოვიკითხეთ გავიარეთ რეპეტიცია დილის რომ საკმაოდ ხანგრძლივი აღმოჩნდა და
შემდეგ იყო შეხსვენება, როგორც წესი პროფესიონალები არ მიდიან, ცოტა დროად არ შეიძლებაც, მაგრამ ეს საცოდავი მეტყველდა მეგონა თუ პირველად არიან მოსგოში. Ei bine, scăzut, sami s-a atins droga. Ca o tragăță, mai sunt dacă pe ora de când sunt ca un rugăm Vermovit. Vermovit, zombies, am hrănit la galaxie. Da, uite, egal, mi-a spus istoria. Ir vedem că au copilul, bă, titk, mi-a stat de bădă. E, s-a s-o da, ce e administratori, ce e movat, ce e cam odiot. Tu ești sigur, ești jos, e la mami, uite, ca să o e la mami, uite, ce e. Nu am clap, scăzut, sunt și eu, e la mami, uite, ca să o ori, bă, iar mi-e bare, mă, ca să ari, tu ești ca să o ari. Ავიდნენ, მაგრამ დამუბეს, კაცო არ არის, აგედოლი, აგეგარბოლი, აგე მიკროფონები, სად არის, არ არის. ვაი მე, რა სწავო, კაცო, იგო, ხუთხვის ვედაცვალე, ხო ძე ორდინჯი იყო. ოკეი. მოიცა, მოიცა, ეუნება. ეგენიო, რომელ ვარიანტს შეგვავენო, ფრიდორი და იამზეს. ხო, კაცო, ქართული ერთი მაქვს უხიშვილების ქართულსაც, ეუბნები, დავკვრელი, ვინ არის, კაცო, არ გადავლე, ეგ რა ხდება, რას მიშლებიან, რას მიშლებიან. უბავენ, კაცო. Ехла, მე ჩემი პირველი ინსტრუმენტი ამათიცია, იყო გარბონი, ბაბა ჩემს გონდა შესაძლოა. ამ გარბონზე საკმაოდ კარგად უკრავდი, არ მიშლი და საწყარი. ბაბა ჩემი სანდრომილი და უკარი. ისეთი ინსტრუმენტი იყო თქვენ. ისეთი იყო, იმიტომ ნახე ორტონებიანი იყო, არის ხოლმე ნახე. ეს რთული იყო და თავიდანვე იმენზე დავიწყე და მე გიტარა მე შემოვიდა. ეხლა ეს რა თქმა უნდა, ამას კიდე ერთი ისტორია. სუხიშვილებთან დიდი მეგობრობა ქონდა ჩვენ ყოველთვის ინსტიტუტებშიც ეს. ხო და უყურე რა ხდება, რომა, ეს ის პერიოდია, როცა მე ქართული საცეკვაო მელოდიები გიტარაზე გადაბახს. ნაწილიღა და მეხმარება ამაში ჩემი მეგობარი სუხიშვილების ძირითადი მეგარმონი ჰამლეტ ბერიაში რაც განსვენებს. კალია გაიგო. ხო და უღოდ ისეც ეგეთი მიყო. შენ მე გიტარა უნდა მასო. კარგი ვაჟო. ამ რაღაცას ვაჩვენებო ის ბარტერია, რომ ის ვაჩვენე და მე ნახა გავაწვალო ძალიან. ქართული იყო ურთულესი, მე ამასაც ვასწავლე, ურთულესი გადასატარი და ამ ქართულზე ყველაზე მეტი ვიმუშავე და ზუსტად მახსოვს ყველა ნიუანსი, გაიგე? და მე რო არ გამეწვალები და მაგიტაფონზე ჩავიწერე და გაუთავებლად ვატრიალებდი. ეხლა ეს მუთხუსმაც იცის, მე ხარ ვცადოთო და რა უნდა ვცადოთ, დაცხვი და ყურები. აიო, ჯერმანი გარმოს დაუკრავსო, ეხლა ჯერმანი გარმოს ალბათ დაუკრავსო. და დორსვი დაუკრავს და მე დაუკრავ და მაინც საკაცო ხუმრობი დროა ეუნება. ეხლა მაგის არიგე ხუმრები მე სვარტა დაუკრავ. გასავ, გასვარტა, სვარტა. მოცეკვევი საწყლები ჩაცგულები გადა. აბაზო დიდი სამეო სარეპეტიციო ოთახია. წავედი. არ ჩანაწერ რაფე პიდაბი მიდი. არაფერი, აივიღე დოლი, აივიღე და წავედი სარეპეტიციოში და ეხა მოძღე პროფესიონალი რა არის. მოიცავ, თავიდან არ გინდაო. ურთულესი და დავიწყოთ. გასმები და კიდო გასმები. ну рай я тоже სხვა კონდეს გაი ფრიდოლის გასმების გამეორე ეგრე იოლე არ არის და როგორ აჯერს ფლაში დაიწყო ამას თქვი რომ და პატოდი და როგორ შეიძლება რომ დავდავრო კარგია ერთის გააკეთე ეს გასაგები აბალ მიხვდა მეორე სტოპ მოიცა ქალის პარტია აბა დაალაგა დაალაგა ავი მახსოვრე თუ ესე იგი რა ვარიანტ საკეთებ გასაგებია ეხა დავსი კაცო იმას ეგ არ აინტერესებს ჩვენ გვიყურებს კი რა თქვენ დაკვრელები ხართ კაცო გაგი და აბა ცეკვა იციან და ადამიანები და ის ეგეთი დავსხედი ჩემო ბატონო და ჩაუმერო და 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 როგორ უკრავდა და სასაული მუსიკალურობა და ტაქტი კონდას მეტრონომი იყო მეტრონომი გაებად რაცაცოდა სახე ვაიბი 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 გორიგოშველა და დავთავლეს გაგიშდა ის ბიჭი ვა კაცო რვებიც როგორ შაჭდა რვები როგორ რვები ფიქრია გაიგე ყველა რვა შაჭდა უბრალოდ ჩაჭდა ჩაჭდა ჩემო ბატონო გამოვედი და რო დავსხედი და მე შვილეცაზე ეს ვერ მოვიდე ისაცოდა დავიწყეთ ეს ამაც ცეკვა დაიწყეს და ხო იცი როგორც ეგარ გულისებში შეხედო მიკროფონი აქ ეს აქედან დადგა მარცხნივე ვარ მარჯვნივ ბუთხუზე ხო და აქედან დადგა და ბუთხუზის წი ხელს უკრებს არაერიოს რიტმი და რო დაიწყო და მოსკო რა შვებიო და რიტმი რო არაგენოს აი ხელს უნდა იქნება ماشي და მერევა უთხრა კაჩენ ხელის კიდე ვარდი აი ეს ფიდომია და ჩავამთავრე და ეს იყო სასწაული ამავე და ეს იყო უნიკალური შემთხვევა როცა დოლე და გარმონე მივეხმარე ჩვენ მეგობრებს ანანა შე როგორ ყოველთვის თავ როლში იყავი ხარ და ყოველთვის იქნები შე როგორ გაიხსენებდი იმ პერიოდს და რა თქმა უნდა ალექსანდრე ვასილაიას მე გავიხსენებ იმ პერიოდს როგორც ოქროს ხანა იყო ნამდვილად და ნუ ალექსანდრე ვასილაიაზე მინდა ორი სიტყვით არა დაუსრულებლად შემიძლია ვისაუბრო გია მაგრამ ჯემალ მაგრამ აი ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო
ახალი მოსული ვარ ანსამბლი ვერიაში, კოჩხი თაქორწილი მიდის სპექტაკლები და ის როგორც ყოველთვის ხო იცით ვინმე რო გამოჩდება მიდის ჭორები. Da, me ciorbze, isem nerviulobdi, subtirodi. Rames rogavirgebdi, as ararsebul ciors igonebnen im periodchi chemze da su ganvitsdidi da ertchveni ertdges koncertis cin vigatsa movida da sashineli ciori mitkhra da me Luiza da Lili ertat viqavit qovltis gasaxtelshi da zivar da vtiri var me. Seriozulad gvarqareb. Ra vtiri var da shemodis butkhuzi utseb da meuneva. Ra gatirebso me meuneva da. Vai me meutkhari agar shemizle imden ciorebs qvebian chemze meutkhari davigal ekhat sashineleba moigones meutkhari butkhuzi. Miqurebs da meuneva. Shen itsi rodis una itiro? Shenze ro aravin araphers ari ar moigonebs da ciors ar moigonebs ai mashin unda itiro. Ise damamaxsoda es qvelaperi ekhla ro vigeb uge ai maxsedeba shemobanana sheni meni ro facebooki ari qo mashin aba gora. Martali khar demal. Ekhla ise iamnanas agar saltot agar maxso qurabdebas aranai ciors da sul butkhuzi sitqebi maxsos dgemde. Es qo genialuri adamiani. Etilshobilesi, utbilesi, რა ვიცი, აი ადამიანი, რომელმაც დატოვა ძალიან დიდი კვალი, ვინც გვასწავლა კოლეგიალობა, წეღან ჯამალი მარაჩოულებრივად თქვა, ჩვენ ერთმანეთის წარმატება ისე გვიხარია დღემდე, პატარა ბავშვებები დავხტიმართ და ესე იგი იმდენად დიდი სიხარული გაგვაჩნია ერთმანეთის მიმართ, სიყვარული ამ ადამიანმა უდიდესი როლი შეასრულა არა მარტო ჩემს ცხოვრებაში, არამედ მთელ სამყაროში. აი ხო ჩხიმდა გორწილი ვახსენე და დათო სამწუხარო შეუძლებელი გახდა პირველი პარტნიორი, პირველი ზაქარა. ხო, მაგრამ მოდი ექსპერიმენტი ჩავატაროთ, კაცო და არ შეიძლება რომ პირველად ივერის ისტორიაში ეს სიმღერა ერთად იმღერონ ქეთევანმა და ბუმ. ხო შეიძლება. ხო, ქეთევანი ვის არ უყვარდა, ბუსას უყვარდა. აბა. აბა ფადოთ, ივატანო. აუზე პავს უყვარდა, ბუსად არ უყვარდა. პავს უყვარდა, ბუსად არ უყვარდა. Angelozat mohval, rotsa gamdeba. Sheni sakhes izmrat momelardeba. Mogdivar tu shentan avarar vitsi. Siz Maria magram mait davitsi.
ესე იგი, გემა, როგორი თბილი და როგორი სიკეთით და სიყვარულის კაცი იყო და ისეთივე სიმღერებს ქვია სხვათა შორის. ან როგორი დუეტები ქონდა, რა აი, არ ვიცი რა. სხვათა შორის ალბათ აი რომ ამას გქვა, რომ დრო საერთოდ არ მოხმედებს, რო არ ექვემდებარება მისი ხელოვნება და მისი ეს შემოქმედება. სხვათა შორის ამის დასტურად შეიძლება ისე ვთქვა, რომ 10000 კაცი არის ფლექსი არენაზე, ტრიუმფით ჩატარებულ ორჯერ მუსიკ ცხიქთა კონცერტს, აი თუნდაც აი ეს მაგალითი იყო 2018-2019. ან და ის ბავშვებისთვის საყვარელი სიმღერები, ჯუჯების სიმღერები, მუსიკლი თომლის ბებოსგაბრიდან, რამდენი თაობა აღიზარდა, რამდენი გაიზრდება კიდე და რამდენი და რამდენი იმღერებენ. რა ას? თავარია სამირამე დედამიწაზე, სიყვარული სიკეთე და სილამაზე. სამირამე, სამირამე თუ გიწამე, ვერაფერი მოგერევა ქვეყანაზე. ვერაფერი მოგერევა ამ ქვეყანაზე. ლა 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 ლა. მადლობა უნიჭერეს ბავშვებს.
თბილისის ბავშთა კაპელის სოლისტებს. ქეთი, არაერთხელ ვითხოვს მე და შენ, რომ უდიდესი ბედნიერება იყო ჩვენთვის, რომ აი ამ ატმოსფეროში აღვიზარდეთ ალექსანდრე ბასილაიას გვერდით. შენ მინდა გააგრძელო საუბარი მასზე. გია, ნამდვილად ბედნიერებაა და ალბათ არასდროს არ დავიღლები, რომ ეს გავიმეორო, მაგრამ დღეს მინდა ჯერ ერთი მიულოცე დაბადების დღე ვუთხოვდეთ თქვენ ყველას, ვუთხოვდეთ დაბადების დღე და მადლობა მინდა გადაუხადო ყველაფრისთვის და თქვენ ყველას, ივერიის წევრებს, იმისთვის, რომ აი ეს ეპოქა დაგვიტოვეთ, ეს მუსიკა, ეს არ ვიცი, მაგალითი, დიდი მაგალითი. ბუთხუზი პირველ რიგში, მე ვფიქრობ, ჩემთვის იყო ადამიანობის მაგალითი. გია, იმისა თუ როგორ უნდა გიყვარდეს შენი კოლეგები, როგორ უნდა ცემდე პატივს, საერთოდ ყველანი თქვენ, რა თქმა უნდა, ძალიან ნიშანდობლივია ბუთხუზისთვის იუმორი, რომელზეც ყველა ლაპარაკობს. და ეს იყო იმ განსაკუთრებული ატმოსფეროს, მე მგონი, საფუძველი, იცი, რაც ხდებოდა ანსამბლში, იმიტომ რომ საერთოდ ცხოვრების მიმართაც აი ესეთი დადებითი მისი დამოკიდებულება და შემდეგ თავის კოლეგებისადმი აი ექედან გამომდინარეობდა და ამიტომაც იყო სულ აი რაღაც სიხარულის და სიყვარულის ატმოსფერო. Da, მე დღეს მოგიტანე საჩუქარი, გია, და მინდა გაჩუქო ერთი სურათი, რომელიც მამას ჰქონდა გაკეთებული თავისთვის და ზუსტად ეგეთი ასლი გავაკეთე, სადაც აი ამის ნათელი მაგალითია, როგორ ხუმრობდნენ ანსამბლში. ბუთხუზი ამ თავის რაღაც საოცარი ღიმილი ძის როელთან და ივერიელები ყველა დახვეჭული თვალებით. ეს არის თოვლის ბებოს ზღაპრის პერიოდი, როდესაც შესაძლოა რაღაც სარეკლამო გადაღება იყო. ეს მინდა რომ შენ ქონდეს სამახსოვრო და ჩვენ შოუს ჩემგან. იცით რა, მამას რა თქმა უნდა ძალიან განსაკუთრებულად უყვარდა ბატონი ბუთხუზი ძია, როგორც მე ვეძახდი. და როდესაც წავიდა ბუთხუზი, მამამ დაწერა ესეთი კომენტარი, რომელიც ძალიან მტკივნეულად ჟღერს ფეისბუქზე, რომელიც აღმოვაჩინეთ უკვე მამას წავსვის შემდეგ. სხვათვის ჩვენი საყვარელი მარინა გიორგაძის კედელზე იდო ეს სურათი ბუთხუზის, სადაც საშუალება ქეთი, მაგრამ გაუშვა. დიახ, აი გია, კი ბატონო, რომ თვითონ ნახოს მაყურებელმა როგორი კომენტარი დაწერა მამა. ხოდი მაშინ შენის ნებართვით მე დავახმოვრებ ამ სიტყვებს, შეიძლება არ ჩანდეს ეკრანზე ეს კარგად. ნახეთ რა წერს თემურა ციკლაური. ბუთხუს, შენ მან სიმღერები გაამზადე, მალე მოვალ და დამახვედრე. ხო. თორემ აქ სიმღერა ხელოვნება არავის ახსოვს და არც აინტერესებს. ნათელი დაგადგეს. გვახსოვ ხარ, ვიყვარ ხარ. ნამდვილად ასე, ჩვენს გვახსოვ ხარ და ვიყვარ ხარ და ხახნო რა ბედნიერები იყავით, რომ აი ამის საშუალება გქონდათ, რომ ბუთხუზის მუსიკა თქვენ შეგესრულებინათ და ბუთხუზიც ბედნიერი იყო იმითი, რომ თქვენ იყავით ის ადამიანები, ვისაც შეეძლო ამ მუსიკის სწორედ მიტანა და შესრულება, თქვენ ბატონო ჯემო, თქვენი ლიბრეტოები და ყველა. მადლობა რომ იყავით და ხართ და ბედნიერები ვართ ჩვენც, რომ ამის მომხდარით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენ დღევანდელი გადაცემისთვის, ერთად ყოფნისთვის. და მოდი დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი შოუ, რომელიც ალექსანდრე ბასილაიას მის დაბადების დღეს ეძღვნება. იმ სიმღერით, რომელიც უკვე ვახსენეთ და რომელიც დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად ყველას უყვარს, ეს გახლავთ სიმღერა არგო, რომელსაც შეასრულებენ უნიჭიერესი ადამიანები. თბილისის ბავშთა კაპელა. Ангелос та симлера да калопа.
Didi madloba Tbilisis bavshta kapelas da mis khelmzvanels Gela Parchukidzes da ragat kma unda. Ughrmesi madloba Aleksandre Vasilaias im umdidresi memkvidreobistvis romelis man dagvitova. Mis simgherebze dartunebuli var kidev mravali tauba agizrdeba da siamakit moigunebs did maestros. Dges amit gemshvidobebi da qovelive saugetesos gisubebs. Momovalche khodrat.